გავყოფთ ორ ტოლ ნაწილად მეგობრებს. ერთი ტოლი ნაწილი აქეთ, მეორე ტოლი ნაწილი აქეთ. გავაკეთებთ ორ გუნდს. Უკვე ხვდებით რომ ამ ასე ვთქვათ გუნდში შედგებიან ეს გუნდები ბატონი შოზარსუბარი, ოთარი და ბასიკო, ბატონი ლაშა ტალახაძე, დუტა და ბახუდა. ეს ადამიანები, ეს ორი ადამიანი ეცდება ამ სამი ადამიანის გაცინებას და ეს ორი ადამიანი ეცდება ამ სამი ადამიანის გაცინებას. ბოდიში. და სამ რო ავიყოლიოთ ლაშა არ შეიძლება? შეიძლება. კი, რა თქმა უნდა, ექსპერიმენტულობაც ამაში მდგომარეობს შემომეგობრებო. არა, ხიშველობა ვის ეცინება? მეც თუ გამეცინა წავაგეთ? კი, აუცილებლად. ვისაც არ უნდა ეცინებოდეს ერთი გუნდიდან, ის უკვე წაგებული შესაბამისად მეორე გუნდი მოგებულიც. შენამას შეძლებს, შენამას გააკეთებული არ ვიცით. ლაშა. ხოიცი. აჰა, დიდი. უკვე რომ გეცინებათ, უკვე კარგია, იმიტომ რომ ჩვენ მოვიგებთ. ჩემ ნათქვამს უნდა გეცინოთ. ლაშა დაიწყება ეხლა ბრუნი. თქვენ ხართ ეხლა ინტელექტუალი მინისტრი და მე ამათ მდარე იუმორზე იმედი არ გაიცინებთ, ხო? აბა. დიდი მადლობა. მოკლედ, სხირტლაძის ყვაში ნუ ჩამაგდებთ, გეხვეწებით ამ სიბერეში. ლაშა, ესე იგი წარმოიდგინე, რომ შენი რეკორდის მოხსნას აპირებს ვინმე რუსი სპორტსმენი და უყურებს შენ ახლა ყველაფერ ამას, აქეთ. გაიგე? ხო? გაბრაზებული ხარ. არ უნდა გაგეცინოთ. ლაშა, ვერაწეს, ხო იცი, ვერაწეს. დაიწყება ეხა ბებრული იუმორი და ნუ მიერცე ყურადღება, იგი კარგი. სადო? მიდი. წარმოიდგინე, რომ ბახუტაშვილმა გამოგვასახლა ყველა და უსალკაროები ვართ. ხო. ჩემ ნათქვამზე შეიძლება თქვენ გაცინება. კი ბატონო. დავიწყოთ? არა, მე მგონია, ხო, ვინიცებს? მე მგონი რომ დაწቀბულია და რაღაცა ვერც მოგებულ და ვერც აგებულს. არა, ჯერ ჩვენებს ველაპარაკებოდით. აჰა, დაიწყეთ, ვიდი. დავიწყოთ? ვინიცებს? გითხარი, შენ ხარ რეფერი ხო ხარ? დავიწყოთ. დავიწყოთ დუტა, წამოდი. კარგი. მოდი. მიგვიშით რა, მიმიშვით. ეგრე არ გამოვა, კაცო. ანუ მიდი. არ გაგეცინოთ ბატონო ზუბარ. ის არა. მიდი. ბატონი ტალახაძე და ბატონი ზუბარი. My love. Yes. ერთი ნოლი. ბიჭო, მაგრა დაიწეს ამათმა. დი გილოცავ პირველ გულას. მომეცის. ხო, კმაყოფილი ხარ ჩვენი გუნდით? ჩვენ ამას შევძლებ, ჩვენ ამას გავაკეთებ, ფაშა. მომეცი. ხო, მე მინდა რომ რავქნათ, ხო, ხედავ, ხო, ერთი ნოლი არის და ახლა ჩვენი უძლიერესი ნომრით უნდა დავიწყოთ. ბატონო სოზა, თქვენ არ ინერვიულოთ? ესე იგი, გვაცალეთ ახლა მეგობრებო რა, ჩვენ ჯერია. მოკლედ, ჩვენ ბოლოსთვის რო გქონდა შემონახული. ეს უძლიერესი ნომერი, აი, ველაზე ძლიერი ნომერი რაც გვაქვს, უნდა გავათანაბროთ ასე, მიდი. ლაშა, ლაშა, ნახე, ნახე. ამ ხელა კაცი. ნუ, ღიმილი. ესე? ამ ხელა კაცი, რე, საკეთე, სატყობში, რე. სუდაბერდა. მე მიყურე, ლაშა. ეგ როგორ იქნება? მე გავაცინე და ესე 2-0-ია. არ ვიცი, გაეცინა. შეხარდა. ერთით-ერთია. უბრალოდ ერთით-ერთია, იმიტომ რომ შენ გულს შენ თუ არ აბა ისე არ. როცა ვასო ქმედებაშია თქვენ გაჩუნდა. აგამიკეთე რა. პირველი ექსპერიმენტია და ამიტომ ჯერ არ ვიცი თურმე ჩვენიანთან ჯობია არ ვილაპარაკო. არა, არა, გამოდი. ნაპატია ჩემ დრალია. არა, ერთით-ერთი. აბა ფელებიც ძლებიან ხოლმე ხან და ხან. ბახო დუტა. გამიში, მიმიში. წავიდა. ბატონო სოზა, თუ შეიძლება მიკროფონში რო თქვათ 95-330. 95-330. დიდი მადლობა. ანუ რაო მინისტრმა დაუმესიჯეთ ბახუტას 95-330-ზეო. თან აი მე მგონი გაეღიმა კიდეც არა? თუ არ გაეღიმა. არა, არ გაეღიმა. ე ბიჭო, მინისტრს გავაპიარებინე თავი და გინდა იცინე და გინდა იტირეთ ახლა. არა, აი გაეცინა, გაეცინა. აი ორი წელი. კარგი. არის უბრალოდ მეგონა დამთავრდა. არ დამთავრდა, რა სათანადო. ამაშია თელი ამათი აფერისტობა, ხო ვიცი ამათ ხასიათი. რას მიკეთებ, კაცო? წახვალ შენ სამინისტროში და მე ამათ ყმაში მტოვე. წინასწარ უნდა გეხსნა წესები კარგად. არაფერზე არ გეცინებათ, ჩვენ ჯერია. 2-1-ია, მაინც ჩვენ ვიგებთ. ლაშა შენ ამას შეძლებ? ისე ვიცი, რა კარგი ბავშია ნახე. ტიკი და ძელი. ანტლები და ანტლები. ჰაუ. ტიკი და ძელი. 2-2. 2-2. ბახუტ ეხა მოვიკოკეთ. მოვიკოკეთ. აი. დუტა, ჩემო ბახუტ, ჩემო ოთარ, ჩემო ვასიკო. კარგი ნიჭიერი ხალხი ხართ თქვენ. არა ხართ ცუდი არტისტები ნამდვილად. მაგრამ მოდი ისევ მეგობრობამ გამოიმარჯოს ჯობია. კარგი რა. 2-2, მშვენიერი შედეგი, არა?
გამოიწერეთ Emigrant TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.